ადამიანის შეფასებისას პირველ რიგში ყურადღებას ვაქცევთ მის სახეს, განსაკუთრებით მიმიკებს და არანაკვთებს. ფიზიოგნომიკა ათასწლეულების მანძილზე სწავლობდა სახის ხასიათის შტრიხებს შორის განსხვავებას და უამრავი ცოდნა დაგროვდა ამის შესახებ, რაც საერთოა ნებისმიერი ადამიანისათვის. Როცა ზიზღს გრძნობთ, ცხვირთან არსებული კუნთები გვეჭიმება, შესაბამისად ზედატუჩი ზევით აგდის და თვალები ოდნავ გინაუჭდება. Როდესაც ადამიანს რცხვენია, თვალებს აუცილებლად დაბლახრის და მარჯვნივ იყურება, ტუჩის კუთხეები კი დაბლაეშვება. რაც მთავარია, უმრავლეს შემთხვევაში ხელით სახეს იფარავს, განსაკუთრებით თვალებს. სიხარულის ან კმაყოფილებისას ძალიან სწრაფი ღიმილი გაკრთება ორივე ტუჩის კუთხით. Როცა გვეშინია, თვალები გვიფართოვდება, ტუჩის კუთხეები გვერდზე გაგვდის და ქვემოთ იწევა. Эмоция გამოიხატება ცხვირის, პირის და მათ შორის არსებული კუნთების ათვალებით. Ну, თუ მარტო თვალებზე დავაკვირდებით ადამიანს, მისი ემოციის გაგება შეუძლებელი იქნება. ეს კარგად აითვისეს ტერორისტებმა, რომელთა შავი ათვალე შეცვალეს ნიღბით, რომელსაც მარტო თვალები ჩანს. თუმცა თვალების მოძრაობითაც შეიძლება რაღაც დასკვნები გამოვიტანონ. თუ კი ადამიანი ზევით და მარჯვნივ იყურება, ესე იგი რაღაცას იხსენებს. ხოლო მარცხნივ წარმოდგენა არ აქვს, რაზე ელაპარაკები. დაბლა და მარცხნივ კი თავისთავად ესაუბრება. Help, I have done it again. Დაბოლოს, ქალის და კაცის ჯდომის პოზები ერთმანეთისაგან განსხვავდება. სხეულის ან ამას შემდეგნაირად ახსნის. ქალები როგორც წესი ფეხი ფეხზე გადადებულების ხედან. ზოგ შემთხვევაში ეს თავდაცვას ან უკან დახევას ნიშნავს. მაგრამ ზოგადად ამით ქალები უნებლიეთ საკუთარი სხეულის ფორმის სექსუალურ დემონსტრირებას ახდენენ, რადგან ამ დროს ფეხები დაჭიმულია და უფრო ლამაზი ჩანს. ფეხებგაშლილი ჯდომა, რაც ძირითადად კაცებს ახასიათებთ, დომინანტური და თავდაჯერებული პოზაა. ასე ჯდომა სივრცეს მოითხოვს და ადამიანს უფრო დიდი და თავდაჯერებული ჩანს. როგორც წესი, ასე ჯდომა ფორმალურ სიტუაციებში უკულტურობის მანიშნებელია. სქეზე არის, რა თქმა უნდა, ჯდომის პოზა დამოკიდებული, თუმცა არის გამონაკლისები, რა თქმა უნდა, და მაინც გააჩნია ადამიანი როგორია, ესე ვთქვა, და მაგალითად ქალს რო კაბააცვია, ის უფრო ცდილობს, რომ ფეხები გადაჯვარედინებული ქონდეს. Ну, ასევე პოზები დამოკიდებულია ტემპერატურაზე. მაგალითად, როცა ცივა, შენ ცდილობ, რომ უფრო ახლოს შეაერთო და სითბო შეინარჩუნო. რა თქმა უნდა, არავერბალური კომუნიკაცია ბევრად ფართო თემაა. ამიტომ ერთ სიუჟეტში ყოველთვის ჩატევა შეუძლებელი იყო. ამის შესახებ უამრავი ფილმი და სერიალია გადაღებული. სხეულის ენას აქტიურად იყენებენ სოციალურ დაწესებულებებსა თუ საქმიან ურთიერთობებში.